არ წმდინ დღე იგი რომელსა მე ვიშევ და ღამა იგი რომელსა თქვეს ვით არმედ წული არს რამე თუ არა დახშნა ბჭენისა შოისა დედისა ჩემისანი და განმაშორა სალმობაი თვალთაგან ჩემთა წიგნი იობისაი იყო და არა იყო რა იყო შაშვი მკალობელი ხოლო შაშვის გალუბამდე იყო ღმერთი ტაძარევით გარინდული დაბანაკებული არაფრის კაროვში და არაფერი უფარავდა პირის სახეს საფარველად გარეფარა არაფერი საგარცხულად ედგა არაფერი კვარცხლბეკად ტერფთა არაფერი კვერთხად ეპყრა არაფერი და არაფერი ზესკნელად ქვესკნელად და გარესკნელად მისი სახელია არაფერი რადგან დაუსაბამოა ღმერთი და არაფერი ხოლო ყველაფერი ღმერთმა დაბადა არაფრისგან საკუთარი თავისგან რამე თუ ღმერთი არაფერი არის ახსნა ღმერთმა თვალთა სარკმელნი მოზიდა ზესკნელი კვერთხივით დაჰკრა ქვესკნელს და თქვა იქმენი ნათელი და იქმნა ნათელი არ უთქვამს იქმენი ბნელიო რადგან დაუსაბამოა ღმერთი ბნელი და არაფერი და მან შექმნა ყველაფერი არაფრისგან ნათელი ბნელისგან და შაშვი იყო საღამო იყო დილა გამოვიდა ღმერთი კაროიდან და მიმოიქცეოდა წიაღთა შინა არაფრისასა მიადგა წალკოც რომელიც შეექმნა ნახა გაყვავილებულიყო ლეღოვანი სურნელს აკმევდა მისი თავსებულიყო არაფრის ქვეშეთი ეყნოსა ღმერთს ლეღვს სულელთა სურნელი თათრა და სასმენელიც დაუტკბო შაშმა განეზავა ღმერთმა ბნელნათელი მოზილა ბინდი და შექმნა კაცი ლეღოვანში დაასახლა იგი თავად კი შორი ახლოს დაიბანაკა ქვის სასროლ მანძილზე უყურებდა როგორ ივსებოდა მიწით და შეუყვარდა ღმერთს თავისი პირმშო ნათლისა ბნელისა
და არაფრისა. ისისი ყოლოდივით გადაეგორებინა ცისკარს მწუხრიცის აკლდამიდან, რომ აღდგა აენთო მზის თვალი და აკაფებული სისხლივით მოეღვარა მყივან მიწას, რომელსაც ჯერ კიდევ შერჩენოდა თოვლი, როგორც თესლი მიწის საშოში ჩასაწური და გაზაფხულის აღმომცენარე. მაღლობზე მდგარ მუხას ვეღარ გაეძლო მეხის ტეხისთვის და ხორკლიან ფესვზე მიეყარა დამტყდარი მკლავები. ნეშომპალად ქცეულ ფოთლებში მწოლი ქოპაკი თვალსისხლიანი გაჰყურებდა მთლემარე სოფელს. მერე კისერი აზიდა და ყმუილი მორთო. ძაღლია, კაცი ხომ არ არის ზღვის და სანახად აქვითინდეს. შარაზე ძველმან მობლარდნილი მგზავრი გამოჩნდა. ისე მძიმედ მოეთრეოდა, თითქოს შიგნეული ღორღით ჰქონოდა სავსე. თუმცა კი მხოლოდ 12 წლის იქნებოდა. ტერფით მოთელავდა თოვლის ნაფლეთებს. თოვლი კი იწოცივ მიწაზე და იხრწნებოდა მზის წნულებში მწოლი მკვდარივით. სასტიკი ადამიანი, მით უფრო ბავშვი. რა სიბოროტეს დაიმტკმურებს მისი გული ვერ გამოიცნობა. რაც პეტაკია ყველაფერი არ უნდა თელო, მაგრამ ღმერთო, ბავშვმა რა იცის? არ უგემია მის ბაგეებს, ეთილბოროტის შესაცნობი ხისგან ნაყოფი, მზეცავ ზნეობით შეიცნობა, თუ კი რა მცოცხლობს გაათბობს და გააყვავილებს, მომაკვდავს კი, სუნთქვა შეუკრავს, თითქოს ჰაერი მკვდარზე მეტად სჭირდება ცოცხალს. თითქოს სიცოცხლე მკვდარს არ უნდოდეს. ასეთია სხივთა ქვეშეთი. და ჰა, ყმამწირი, ქედადრეკილი მოსდგომოდა სოფლის თავში წამომართულ ქვითკირის სახლკარს. გველვეშაპად რომ შემორტყმოდა ძველი ძელყორე. 70 ნაბიჯი იქნებოდა ეზოს ბჭიდან საღლის ღურბლამდე, ესე იგი, წუთის სავალი. ერთი შეხედვით სუფთა იყო ეზო, მოვლილი, მაგრამ ხრიოკი. ლეღვის ხე იდგა, უნაყოფო, უსხი, უშვილო. სულ გამოცლილი ახურებდა თავის მაწყევარს, ფარდებს ვინჩივის. ძეც ვერ ნახავდა კაცის თვალი ეკლის რთულობისთვის. ღმერთო, რა დროს გვირგვინებია? ჰოი, მასპინძელო, დაიძახა ძეხორციელმა და მუხის ხისკარს მიანარცხა ხელის მტევნები. ჰოი, მასპინძელო, დაიძახა ძეხორციელმა და ხელს სადაც შეანჭღრია მუხის ხისკარზე. ჰოი, მასპინძელო, დაიძახა ძეხორციელმა, მაგრამ მასპინძელს არ სმენია მისი სუსტი ხმა.
კარს არ უგრძნია მისი ცივი ხელის მტევნები. კიბის გამომპალ საფეხურზე ჩამომჯდარი თითქოს ტიროდა. ჩანასახევით მოკუნტული იწვა საწოლზე. სულს უბორგებდა უშვილ ძირობა. ჰემატომები დამჩნეულდა მზიაყრილ კანზე. ცალიფეხი საიქიო სამყოფელში გადანერგოდა. მეორეზე კი გამოება აპაურები. ძაღლი კოჭლობით არ კვდებაო, მაგრამ ადამიანი რამდენ ხანს უნდა გასალკლდებდეს ცალფე ხამარა. კვდებოდა ფერწი მარიამი, თითქმის შეშლილი. ჩამომჯდარი ყოგულნახეთ კი სულთ მობრძავის თბილს არეცელთან. ხითხურო იყო იოსები, კუბოთამგები, ხელმადლიანი, თითოსტატი. მკვდარს ვერ ნახავდი და ეჩივლა, იოსების შებიცრული არ მომერგო. სად გაქრნენ ციცინათელები? ჩვენს ბავშვობაში ღამეებს რომ გვიცის კროვნებდნენ. ბელიქზე წინ მიგვიცხოდნენ ქრისტეშობის ვარსკვლავით და მივყვებოდით. ოქროც გქონდა, ქუნდრუკიც, მურიც. არსად გამქრალონ, ისინი ისევ იქარიან. ჩვენ გავიზარდეთ და ისე ხარბაცვით მღვრიე ცხოვრება, რომ თვალებიც ამოგვევსო. მღვრიეში კი მზის სხივები კარგებიან. აღარაფერი მელამაზება. თუჯის სამაწევს გამხმარსა და ხორკლიან მკლავზე და ალბათ დროა, ღია სარკმლიდან ავაფრინო სული, საკლავი. და მე დამტოვო ანთებული როგორც საკირე. თქვა იოსებმა და იორდანე მოუკუბდა ხარი თვალებზე. ზერაზიდა მარიამმა და დაინახა მუღაღად ფრთოსანთა ქორო. გარეთ ქარია, მირკანია, მზე თითებს იმტვრევს. ფოთლები ხეზე თამაშობენ ჩამოხრჩობანას. მიწა დამძიმდა, ვეღარ ბერავს ნისლიან ფილტვებს. სული შებერვით ცასაბელის სისხლი მოპანოს. მზე აცახცახებს დაფიონზე გაფენილ თხმელნარს, ხასხასად სისკარს ჰორიზონტის ტრაპეზზე აკმევს. ტარტაროზებად გადაქცეულ დედების ხელით, ჩვილების სისხლში გადაყრიან დამტვრეულ აკუნებს. მზე აპოლონი აღარ დახრის ოქროვან ხელებს, რომ შენ საშოში მობინადრე მოკლას პითონი. ყური მიუგდე, თანატოსი რატკბილად მღერის, მისი ხმაცელით სააქაო გადაიტორა. ხრუბელი დარჩა კამარიდან გადასარეკი, იწვიდა ლამობ.
გაუტეხო ხერხემლის მალა წარსულს და რა კი განდგომილ ხარ კრავსა ზვარაკეს დამშრალი სულის ქვიშნარებში მკვდარ თევზებს მალა რა ეშველება დაობლებულ კუბოთა ხუროს მაშვრალი სახევინ დააყრდნოს დაშაშრულ მხარზე წევხარ ნესტიან საწოლზე და მთვარე გახურავს მასაც შენსავით გამოსვლია თვალებთან ხავსი ცრემლი დაავსე ცოდვილ სულში დამშრალი ღელე ვიდრე მოვადე თანატოსი აიღებს სამკალს ბნელი ლეთედან ამოზიდე მოჰკიდე ხელი სისხლი მოწმინდე მოეფერე ურწავალ აკვანს ზესკნელის ფერხთით ესე იგი ქვესკნელის თხემთან ეგდო ბორგვნილი დედამიწა და წყარო რომელიც თიხნარს რწყავდა შედედდა კაც რომ ცოლი მოუკვდება ისე იტკივებს თითქოს ნეკნი გაუტეხესო გადამტყდარე უღალივით ეგდო ბეჩავი მის წინ კი იწვა მისი ცალი შიშველი და თავისუფალი უსმი და უტყვე სარეცელზე რომ დაეყარა აყალოდანი ჭირისუფლის მძიმე სუნთქვით მოქსოვილი სუდარაღა უფარავდა მატლების ტაბლას ან რა სიტყვაა ჭირისუფალი ვისთვის ჭირი ვისთვის უფალი ჩამობურვოდა მრავალკეცი ფიქრების სტავრა ბედკრულ იოსებს ვინ დატოვებდა უპასუხოდ ყრუტკივილიანს ხით ხუროს თანაც კუბოთ ხუროს თანაც ნისლში მარტო დარჩენილს ვინ დაუთვლიდა ცრემლის მარცვლებს კაც ხორციელია გაზაფხული ხომ არა აყლორტმა იფეთქოს დარც თუ დათესავ ცრემლებს მოიმკი ასეთია ზესთა სოფელი და მით უფრო ეს საწუთრო რაღა იქნება აღაღად და გული ხუროსი დავრჩი მე მარტო უიმედოდ როგორც დემონი ვინ მისალბუნებს უსამანო სალმობათაგან და შემოესმო მზებნილსა და სიმწრით გამაცხარს. ჰოი! მასპინძელო! და შეიმყვრა ოთახში ნისლი. მაშინ განიფრთხო იოსები. გამოიხილა და ვიდრე სხეულზე აითრევდა, კვლავ გახმიანდა.
ჰოი მასპინძელო გამოვედ გარე ვაი ვაგლახით მოახერხა წამოსესვება ზურგზე კუდარაკიდებული ვით განულ ოთახი კარი გააღო და ინახა ყმამწირის მკერდზე მიწვენილი შვილისული მარიამისა ესოში რომ ლეღვის ხე იდგა უნაყოფო უსხი უშვილო ისხე მოეჭრა ღორღით სავსეს ბასრი ხელცულით და შავეთის დაუშრეტელ ცეცხლად დაექსო ჩადოქმნილივით შეხურებდა ყრმას იოსები საფრანაცემა ჰკითხა მოთრეულს მითხარი ვინ ხარ რა ხელი გაქვს ჩემს ჭირო არამთან მოვედ გაიხილე შუა გულმტილში გაყვავილებულ კორდზე იწვა მუცელქმნილი მზის მხურვალებით მნება აშლილს ჩასწინებოდა მარტოოდენ სივა აგრილებდა მისგან საფარველს ლამაზი იყო მარიამი კაცი რა არის ეშმაკსაც თუნებდა ანას დადგველი დასაბამისე ზანდად მიისლოსნა სისმარაგაზმულთან ორკაპი ქითრა მიუვალერს ლუშნით დაულტო ნაპოპი საშო და მუცლით მძრომი ნაპრალში შეძრო იქ ყველაფერი მეწამულად ფერადობდა სერზე იდგა სარწებელი სარწებელში ძუძუთა წული რომელსაც არტაშანა შემოხოვდა სისხლმყივანი მარწუხებივით მოეჭირა ყბები გესლიანს ნედლძვლებს უმტვრევდა ბეჩავს საბრალოს მერე დაიწყო მისი შთანთქმა და როცა შთანთქა თბილა კვანში ჩაწვა 7 თვინიერი შვიდად ესვენა ჰელიოსი ბნელ სარკოფაგში მაგრამ უეცრად წამოიკუპრა აზვირთდნენ ტალღები აბობოქრდა წარღვნის ღმერთი და იოსების გულმა შეიგრძნა როგორ შეემსხვრა კლდოვან ნაპირს მკვდრად შობილი აკუნების გუნდი კარკატოვანის განაკითზე იდგა კუბოთამგებელი ჩამოღმა ხევი ამოევსო ჯამღიან ხამეს როგორ მოჰყავდა ყველაფერი პირველ ქმნილ ქაოსს დროის ჩანასახს შესაქმის ნედლ ფესვს ქაოსი აყოფიერების საშო სამყაროს ემბრიონი მასში ჩაისახა რაჟამ სისმა იქმენინ
დააღიძრა, აღმოცენდა და სადგომად ექცა უმყოფობიდან გამოხმობილ ადამიანებს. ყველას, იოსებსაც, რომელიც იდგა კლდის შვერილზე და ჩახურებდა ნისლიანში ჩაქცეულ ღვთის სულს. და ეტყოდა უფალი ყოველთა ამათ სიტყვათა მეტყველი. ისმინე იოსებ, მე ვარ უფალი, ღმერთი შენი, გამომყვანებელი შენი ქვეყანით ეგვიპტით, სახლისაგან კირთებისა, არა იყვნენ შენდან ღმერთნის სხვანი თვინიერ ჩემსაი. ვისმინე მეტყველო ხმა შენი და შემეშინდა, რადგანაც მოწყდა შენს ბაგეებს ქარიშხალი და საყვირევით აზოზუნდა ჩემს მყიფე ძვლებში. ვისმინე მეტყველო ხმა შენი და შემეშინდა, რადგან ბავშვობა ჩემი იყო მიუსაფარი. სადავმალოდი ავდარსა და მრისხანე ქუხილს. ძვლებზე აცმული ხორცის გარდა განა რა მქონდა და ისიც ტლანქი ქონიანი, ლეშად ქცეული. ვისმინე მეტყველო ხმა შენი და შემეშინდა, რადგან ხმაურობ როგორც ხევში ლოდის ნაშალი. მე კი ჩემივე მღრიე სისხლის თქრიალიც მაფრთხობს. შენ ხარ უფალი, ღმერთი ჩემი და მე ვარ მონა, მონა კი თავის ბატონს ეკუთვნის. და რადგან ისიც შემახსენე, რომ გამომიხსენ ეგვიპტელთა მონობისაგან, თან მონა ვარ და თან მადლიერი, რა დამავიწყებს მადლიან დღეებს, მერქან დამწვარი ტერფებით რო ვსრეს ცხელქვიშას. ფარაონი რომ გამომიდგა თავისი ეტლით და ცოდვებივით მოჰყვებოდნენ ლეგიონები. სხვა რომ გააპე, მის ნედლ ფსკერზე რომ ვიგრილებდი დახრუკულ სხეულს. ახლაც ვიხსენებ არამომდის ამ თვალებიდან, მეწამულმა ზღვამ როგორ შთანთქა ჩემი მდევარი და განაქარვა მთელი მისი სახსენებელი. ღმერთო ჩემო, სხვა კი არა, ემბაზე იყო. არა არიან ღმერთნის სხვანი თვინიერ შენსა და თუ არიან სხვებს ახყავდეთ. თუ რამ სული მაქვს, გამოვწურავ მწიფე გულიდან და შენ წინ დავუყრე. არა ჰქმნე თავისა შენისა იკერბე. არცა ყოველი მსგავსებაი, რაოდენ ცათე შინაზე და რაოდენი ქვეყანასა ზედაქვე და რაოდენი წყალთა ქვეშე ქვეყანისაი. არა თაყვანისცე მათ, არცა მსახურო მათ. რამე თუ მე ვარ უფალი, ღმერთი შენი. ღმერთი მოშურნე, მიმგებელი ცოდვათა მამათა ისე შვილთა მიმართ მესამედ და მეოთხედ ნათესავადმდე მოძულეთა ჩემთაი. და მოქმედი წყალუბისაი 1000-მდე მოყვარეთა ჩემთაი და რომელი დაიმარხნიან. ცნებანი ჩემნი.
განა არ მახსოვს. თიხის მტვერს რომ ზელდი თითებით და მერე წართქმით წამჩურჩულე. რომ ყველაფერი ჩემი არის. ხინი სახადი, ყოველი ბუჩქი, ხე, მინდორი, ლოდი, ბალახი, ხმელეთი, სხვები, ლაჟვარდები, სვრები, ცარგვალი. ჩემი მფარველი ანგელოზი. მამა, ძე, სული. მეტი რამ სურდა. მხოლოდ ჩემი თავი წამგვარე. ის შენთვის შექმე. ტაძრად. სულის დასავანებლად. მე კი მიწურად გარდავქმენი შენი ტაძარი და გაგაძევე. უამრავი კერპი აღმართე. ჩემი თავისთვის შევარჩიე ოქროს საყდარი, მაგრამ ის ოქროც მიწა აღმოჩნდა. ხან მზეს შევფიცე, ხან ვარსკვლავებს, ხან სხვა სამყაროს, რომ საკურთხეველს ავაგებდი მათ სადიდებლად. რასაც ხელებით მოვერიე, ხომ მოვერიე და რასაც ვერა უცნებებად ავაღორცინე. ძვლები დავბქვი, ხორცი დავკეპე და თბილისის ხლით შეკაზმული მზეზე მოვხალე. ჩემი კერპები ყრმუნჯები ტაშით მაქებდნენ. კარგად მახსოვს, გვალვა იყო, პაპანაქება. გარშემო მხოლოდ უნაყოფო ქვები ელაგდნენ, როგორც საფლავზე დამხობილი ჭირის უფლები. ჩემს პანთეონში ვერ შემოგიყვან. განა არ გიყო რაც იტანჯე ხორცში ყოფნისას. სიზმრის ბაღებში გაზაფხულის თეთრ მარტოებმა ისევ იფეთქეს და მომინდა განმარტოება. ვიფიქრე, მიწურს მივალაგებ, ტაძრად გარდავქმნი. დავამსხვრევ კერპებს, აღმართულებს ობელისკებად. კვერთხი შევახეს ეთის ფსკერზე დაღვენთილ ცვარნამს და კვერთხი გველად გადაიქცა. ცვარნამის სისხლად. ყოველი სული ემსგავსება თავის ქმნილებას. ღმერთი კაც, ხოლო კაცი თავის ნაშენებ კერპებს. დაბზარულ კედლებს ვიხორცებ და მაინც მოშონავს სულიდან სისხლი. ვინ იცის, როდის ამოშრება. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისაი ამაოსასედა. რამე თუ არა წმინდა იყოს უფალმან მომღებელი სახელისა მისისაი ამაოსასედა. რა მოაშრობს იქედნე შხამს ჩემი გულიდან, მხოლოდ სახელი. სახელებს აქვთ ამისი ძალა და მით უფრო თუ კი მისი ასონიშნებით უზენაესის თვისებები აღიწერება. მივიღებ ცოდვით მოკირწყლული შენს წმინდა სახელს, რომ ამ ანკარა ნაკადულით გადავირეცხო სისხლით ნაკვები გულიდან ხავსი. ვფიცავ, ამაო დარვადინებ, თორემ გაწყრება, დამეწყრავს, მომზელს და ჩამაკრავს ცხელ არაზანში. მოიხსენე დღეის შაბათთა იწმინდა ყოფათ მისა.
6 დღეთა იქმუდე და ჰქმნე ყოველნი საქმენი. ხოლო დღე მეშვიდეი არს უფლისაი, ღვთის შენისაი. არა ჰქმნე მაშინა ყოველი საქმე შენ და ძემან შენმან და ასულმან შენმან და მონამან შენმან და მხევალმან შენმან, ხარმან შენმან და კახრაულმან შენმან და ყოველმან საცხოვარმან შენმან და მწირმან, რომელი მკვიდრ არ შენ შორის. რამე თუ 6 დღეთა შინა შექმნა უფალმა ცაი და ქვეყანაი და სხვაი და ყოველნი მაშინანი და განისვენა დღესა მეშვიდესა. ამისთვის აკურთხა უფალმა დღე მეშვიდეი და წმინდა ყოიგი. უმადური ვარ, ვაღიარებ, მაგრამ არც ის ერთი დღეც რომ არ შემომეწყნა შენ და მე ღმერთო. თავადაც მიყვარს, თუ რა დიდი მონდომებით ვემზადებოდი, მთელი 6 დღის მარაგიც ხომ თავად მიბოძე, ცადა ქვეყანა, სხვა და ყოველნი მაშინანი, ცადა ვაქციე, სისხლად ქცეული ზღვით დაუფარე მთელი ქვეყანა. რაც დაიფარა და რაც მაღალი იყო ტანად, ზეამოწვდილი, მოვჭერი, ჯვარი გავაკეთე. ზედ გაგაკარი. მე ახლაც მხიბლავს მეწამული დაისის ცქერა. მაშინ მწუხრის პინც რომ მოესწრო, ვერ დაუშვებდი. წესია. წესებით ხომ შენ დამიწესე. ქარდა მოხსენე. ჩემ სამარეში ჩაგაწვინე სუდარაკრული. მთელი შაბათი ჩვილის 7 ძილით განლიე. ვით არ განსდიდნე საქმენი შენი უფალო და ყოველივე სიბრძნით ჰქმენ. პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი იქმნეს შენდა და რაითა გრძელშა მიყო ქვეყანასასა და კეთილისასა, რომელი მამამან შენმან მოგცეს შენ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, მიწის თხემზე მიბორკილებს რატომ დაყურებ, როგორც მონას, ხელშოლტიანი ბატონი. დავხრით თუ არა ჩვენს ფუტურო თავებს ფუნისკენ, ყისვე ქარიშხლით გვამათრახებ, ზეგვეზიდები, ჩვენ კი აქ გვინდა, ჩვენ სამყოფელში. წამით მაინც რომ გვარიდებდე მზერას უფალო, შენც ჩვენსავით რომ ზესკნელებში იმზირებოდე. ზოგჯერ ვიჯერებთ რომ შენ სიხლები უსასრულო ჯვარც მააღდგომით და ესესაა მიგეცინა სისხლით შესუდრულს. კაცი იფიქრებს რომ თავიდან დაიბადნენო, ისე დუხს ჩვენში მკვდრად შობილი თავისუფლება და ისე ხარბად შევექცევით ერთმანეთის ცვლებს, თითქოს კირქვიან კედლებს ფქვავდნენ ქოფაკის ყბები, ვეღარ ვეტევით ჩვენს ტყავებში.
გვალვისგან მერქან დახეთქილი გველები ვითვართ. წმინდა იყო მსახელი შენი, რომ მეხის კვერთხით არ გვიჩეჩქავს სისინა თავებს. შენ კი დედაო, კლდესაზე და დაშენებულო, მრავალ გზის რომ გეკვეთნენ წყალნი და ქარნი და ჯოჯონი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი და ვერ გცლიეს. წაგვეფარე საფარველი და გვიხსენ მამისეული რისხვისაგან, რომელმაც სისხლი აბკურა ქვესკნელს და შეიმუსრეთ ძვალი და გვამდაფლულმა განისვენა და განიფრთხო ძილისაგან და აღდგა და ამაღლდა და აღორძინდა და საყდარი დაიდგა შენს კირქვაძვლიან ტანში. ჩვენც შენში ჩაგვასახლა და შემოგვიშენა გალავანი, თავისუფლება, რომ იმის იქით ფეხი არ გავდგათ, ცხვირი არ გავყოთ, არც გავიმზიროთ, რაითა კეთილი იქმნეს ჩვენ და რაითა გრძელჟან ვიყოთ ქვეყანასაზე და რომელი მამამან ჩვენმან მოგვცეს ჩვენ. არა კაც ჰკლა ღმერთო, კაც რა მომაკვლევინებს, გადასარჩენად მოცემულ დროს თუ მოუკლავ მხოლოდ და ისიც ჩემსას, არა იმრუშო, შერცვა იოსებს ცოდვით დარახტულს. არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. ცოდნათა სურგზე მდუმარებას ავიკიდებდი. არა გული გითქუმიდეს, გული აღარ მაქვს, რა ხანია, რა მითქუმიდეს, თქვა იოსებმა და ჯორღმულს ჩახედა. არა ცეცხლი, არა სეცა, არა მიწა, არა წყალი, არა პური, არა ვენახე, არა სიტყვა, არა კანონი, არა მცნება, არა ბელზებელი, არა ანგელოზი, არა ღმერთი, უეცარი ვარდნის შეგრძნება. აი რა აფხიზლებს ადამიანს, ყველას, იოსებსაც. და დაეცა იოსები ფრთეთაზე და ქართასა და გაკვეთა ქარი, რადგან მძიმე იყო. და დაიმსხვრა თავკითურ ლოდზე.
განქარდა ნისლი და შეკრთა იოსები. ნამსხვრევებად რომ უბნეოდა მარიამის ნაორთქალ ჰაერს. ყველა ნამსხვრევი ერთიანად გახმა მყივარდა. მითხარე ფუძის ანგელოზო, ვინ გამომრიყა დედა ჩემის მტკნარი წყლებიდან როგორც ლიფსი და მე ბადურის ჩოგანს ამცდარი. რატომ ფართხალებს ჩემი სული ლაშე ძვალ რბილში? ზღვაც კი ორთქლდება ცის ფესვთან მრწყველი. მე კი სიტყვაც ვერ ავაწვდინე, არათუ ცრემლი. არ დაიღალა დედამიწა ამ ხელმზეს რომ უტრიალებს ყოველი მხრიდან, დღისით თუ ღამით და თანაც ისე თითქოს ისიც უკვდავი იყოს. დედა რომ თავის შვილებს შეჭამს და ვერ გაცხება. ცოდვათ ეშინა მშუამე დედამან ჩემან, სულიერად გონჯი და უგუნური, ბრმა და შიშველი, უძლო და უხორცო და უსისხლო ვითარცა ქარი და მომცა მიწური, კირქვა თიხიანი. უსარკმლო და უმზეო და ულოცველი და ვქმენმე ჯურღმული და გამოჩნდა ცის ფსკერი, ამ ღრეული ვითარცა სპილენძი, ცივი ვითარცა რკინა და მძიმე ვითარცა სამარე უკურთხებელი. ჩავყარა ვენახი და იხარა ფესვმა. მოვწურე მტევანი, ვსვი და დავთვერი და არ გავშიშვლებული ვარ, რადგან შიშველი ვიყავ. რადგან ასეთი მშრომე დედამან ჩემან. სულ ხორცი ვარ და არა სულ ხორცი და არც მარტო სული, მაგრამ მარტო სული. და მივიკვლევ ბილიქს, რომელიც მდინარეს მიუყვება. ღმერთმა დაალოცოს ეს მდინარე თავისი წმინდა წარსულით და მღვრია აწმყოთი. მის ბლანტ დინებას კარგად ახსოვს კალმახიც, ხავსიც. ღმერთმა დაალოცოს ჩემი ძვლები, გაქონილ სულში რომ მესობიან და მაფხიზლებენ. ყოველი დღეს გზა გასაყართან და ამ
იცვლებითვე გაკემსილი ჩემი ხორციც ღმერთმა დალოცოს. დედამიწა რომ თვითნებურად მიტრიალდება და ზურგს შეაქცევს, ჩვენ კი ვამბობთ, მზე ჩავიდაო. ეს რწმენაა თუ შენგან თავის დაღწევის ხერხი. მარადისობა ჩამოიმარცვლა და ჯერ სათქმელი ვერ ამოუღერღე. დედის მუცლიდან მოყოლებული სულზე მაცვია ცხოველის ტყავი. 10,000 ჯერ მომბანე წყლული. 1000 ჯერ ძირი გამომითხარე. ადამიანი აი ვინ შეგრჩი. კეთრის ფუფხებით თან მოკირწყლული. ღმერთო, შენ გბაძავენ გადამფრენი ფრინველები, ფრთების აქნევით განდევნიან ქარიან დღეებს. ყვითელ ფოთლებსაც შეიძლება უყურო რწმენით. ნოემბრის ბოლოს ხეები შემორჩებიან აწვდილ მკლავებზე შეყინული სკვნილის მარცვლებით და თქვა ღმერთმა, აღმოამორჩენ ქვეყანა მან ხენა ყოფიერი და იქმნა ეგრეთ და მივედი და მოვჭერი ხეი კიდევ ქმენ ჯვარი და მასზე და მივამსჭვალე ღმერთი ჩემი და სუდარა შებურვილი ჩემს საფლავში ჩავაწვინე ვით არცა შვილი. დააღდგა, დაამაღლდა და დავრჩი მე ქვეყანასა ზედა თავისუფალი სულის ამარა. აი ისიც თავისუფლება. მე მისი ძვლები მიხერგავენ ჩემი სულისკენ მიმავალ ბილიქს. მისი სახელით განვდევნე ჩემგან გულში ნაბუდარი გველის წიწილი. სინდისივით მოსისინ და თანაც ისე გამოუხვადე კუთხე კუნჭულნი, რომ ლამის სულიც გადავაყოლა. დავდგავარ მას მერე ზეაწვდილი ხმელი ხელებით. ისინი ჰგვანან მეხამრიდებს, თაღლილები რომ ღაღადებენ, დაგვინდე, ღმერთო. დაინდე ფუძე მორღვეული, სხუდე მოშლილი და შენ ხარ დაკარგული. ჩვენი პატრონია. განაცხოვრება ისეთია, როგორცაც ვხედავ. ღმერთო, ის ვარ როგორც ცხოვრობ. განა ის არის თავისუფლება, რაც საკუთარი თავისაგან მათავისუფლებს და
და მიწის ცხრილში ახლად ჩანერგილს მე პირფერება რომ მუხა ვარ 1000 წლოვანი ხომ შეიძლება ნიაღვარი მართლა მოვარდეს ჩილსულობისას ვიდრე სხვები ჩემი გულის უფსკრულებში ჩაგუბდებოდნენ ვიდრე ხმელი გამოჩნდებოდა ვიდრე ტივტივებდა ჩემი ნედლიტანი თავი რწეოდი ხან გულაღმა და ხანაც პირქვე ვიდრე ხელებზე მთელი ჩემი ბედი მესვენა გამოვირიყე და ვაგდივარ კლდიან ყურესთან სიზმრე ბაყრილი როგორც მკვდარი ცივა კლდამაში ყრუკელიოდი მოკუნტული კანკელის კართან კუშტი მძოვარი გადამხმარი ბალახის სველზე მზე საკვარია განამაშინაც მოიჩრდილო თუ მოგიახლა თაბორი ვიყავ და დაფიონს ვეწიე სამოთხე ვიყავ და მრწყავდა ნაკადული ამოშრე ჩემი ანკარასული ჩემი ცრემლებით განალდა მზე და გახმა ჩემი თესლი უწყლოდ უმზეოდ ვინ მოხედოს ნაღვარევს ვინ მოიხილოს ხარტაფი მოხრებული ისე მარტო ვარ როგორც ღმერთი კირქვათი ხიან უსარგვლო მიწურს ერთადერთ კედელზე შემრჩენა ფრესკალი და მასაც შავი არმენაკი გადამიფარავს ამომილესავს ხამე ჩამდგარ თვალის ფოსოებს როცა მოვკვდები ჩემს სხეულთან ერთად დამარხეთ და ჩემსავებ ხვირდანში აღმოვცენდები ნასაყდრალი ვარ გახსა ვარქვების ანგელოზო ჩემს მყიფეცლებზე რომ ჩამომჯდარ ხარ და გოლგოთაზე დაკულ ზვარაგს ჩემს თავს ავედრებ კურთხევის დღიდან დგას ფუძის თეთრი ანგელოზი მძიმე ლოდებთან და უცდის ლოცვას აი ის ძველი ნასაყდრალი იტყვის ხოლმე ჩუმად წართქმით მერე მოდის და მეფერება ან იქნებ მხოლოდ მტვერს წმენს ჩემი მძიმე ცვლებიდან ჩამოიხედე ნაგოლგოთარო წარღვნა მოლეულა მიწურში რომელშიც ჩემს სულს მოკუნტულს წინავს ჩემ ხორჩეს ხმული განა შენ სხვას ეცასახურებ ორივე სარკმელი ღია დავტოვე დაქიცდიდი მოვიდა მირკანი და
უნდა ნახო ჩემს გულისცემას როგორ ერთვის ბრთამალი ქარი სამართლიანი მეგონე ღმერთო მაგრამ ვცდებოდი შენ კი არც სამართლიანი ხარ არც მარადიული რადგან ღმერთი ხარ ზე სამართლიანი და ზე მარადიული ხოლო ჩვენი წარმოდგენა სიზმარია რომლისგანაც თავს ვერ ვაღწევთ მასში ვქრებით დაიღალა მიწამშობელი მირიადი მზით მოხრე შილმის ფხვიერ ტანზე ყარად დგავარდა შენ სახელს ღმერთო ჩემი გულის ცივს უთქვას ურთავ ვგრძნობ რომ გწამს ჩემი მე კი არ მწამს შენი სამართლის რადგან კაცი ვარ და მტკაველით არის ომები რომც ჩამოვწურო ყველა ლეგაღრუბელი ციდან არ დამარწყულებს მე შეიძლება დავიტბორო ჩემი სული კი შეციებული პითონივით გაისმორება გამოიზამთრებ ჩემო სულო თიხის მიწურში თუ სარკმლებიდან აკვამლული საკმეველივით აფარფატდები საბაოთის სადერ ფულისკენ ნისლივით წამიღებს ნადგენს და ნაეკლორს და ქარის მკლავებზე გამკიდებს მირკანი სამრეკლოს ეცაზე მიბორკილ ანანკეს რომ ღამის მერქანზე ღმერთივით გავეკრა ოთხივე კიდურით და სიგრძე სიგანით და ზეცის გადახილ სარკეში არ ეკლოს კრავივით უმონკო თვალების სირკალე მიწყალე ღმერთო ხედავ როგორ მატულობს დონე მდორე მდინარის მინდვრებსა და თიხიან მაღლობს ტბორავს და როგორც კიდობანში მართალინოე ცხოველებს შორის ცხოვრობს და სახლობს ჩემი ტყვესული გამოვმწოდე უარცივ მიწურში და თავს ვირწყულებ ნესტიანი კედლების ლოკვით ბრთადალამბული რომ ცალფრინდი ამაკლდამიდან თაბორის თხემთან ვინმე მიშვებს ტალოხით დასვრილს
ღმერთო, გამარჯობა. ისე გულწრფელად გესალმები, თითქოს გხედავდა. ქვიშის საათი ვარ და ცისკრისა თუ მწუხრის ბინჯი. მარცვალ უბრუნდები დედაჩემის უწმინდეს წიაღს. ხანგვალვისაგან მერქან დახეთქილს. ხამფხვიერსა და ხანაც წარღვნი დატალახებულს. ვაი, ორიოდ მარცვალიღა შევრჩენილ ვარ ქრონოსის ტერფებს. ძვირფასო ღმერთო, ყველაფერი გაუდაბურდა. დახედე ჩემს ფსკერს. ხედავ, რამდენი მკვდარი თევზია. ამოშრა ჩემი ანკარა სული. წვეთის სისხლიც კი აღარ შერჩა. ქვესკნელს ჩაზიდული ფესვის მოსარწყავად. სიკვდილს მიტანებულ თვალებს მატკივებს. შეცისკრებისას გადმოღვრილი ყოველის სხივი. წინასწარ ხედვის ნიჭი მომეცა. ხედავ, ლოთი მესაფლავე ნიჩბით დგებნის ახლა ამას რდილ ბორცვს. ცდილობს უფრო ღრმად ჩამფლას მიწაში. ნუ დამტოვებ. მეშინია. ამომთხარე როგორც უღირსი გლოვის და დამარხვის. როგორც ღირსი საფლავიდან ამოძირკვისა. რომ ვერ იხაროს ჩემმა ფესმა. რომ ვერ გავიდგა ნიადაგში ხმელი ტერფები. გოლგოთას მხოლოდ მაშინ აქვს ფასი, თუ შენი ნები დაივლი აღმართს. ისევ აქვდგა ვარ ღმერთო მყარად. მიწის ბელტით შენაყრებული და ნუჟრიანი მკლავები მაქვს შენკენ აწვდილი. ღრმა ფესვიანი წინაპართა დაფქვილ ძვლებს სინჯავ. მხოლოდ მკვდარი არ განრისხდება. მხოლოდ მკვდარი არ გაქედმაღლდება. მკვდრები გვანან, რადგან შენც მკვდარი იყავ, მაგრამ სხვა ღმერთებისგან განსხვავებით. მკვდრეთით აღდეგი, სხვები კი დარჩნენ საფლავებში, როგორც გრძნობები. საყოველთაოში მშილობისას წიგნის ფურცლებზე დაქცეული მელნით ვნაყრდები. რომელ მელანში აწობდი კალამს, როცა წიგნს წერდი. წიგნს, რომელშიც ჩაგვასახლე
შავში, წითელში, იქნებ არცერთში და მხოლოდ შენს ვრცელ გონებაში შემოგვინახე, როგორც ხსოვნა, როგორც ფოლკლორი. მინდა შევჭამო ყველა წიგნის, ყველა ფურცელი, დღეს მიწას ვჭამ, ხვალ მიწა შემჭამს და ასე ერთმანეთის ჭამაში. აი ესაა ჩემი ცოდვა. კანიბალიზმი. ხომ ისმენ? ღმერთო. იყო დუმილე, იყო მწუხრი, იყო ცისკარი, იდგა ხითხურო გარემდული, გაფიჩხებული, სულ შებორგილმა კვლავ იხილა მარიამის სულის მიმრქმელი. წირი ქურუხად დამდგარიყო და ერთხანს უტყვი მამალივით აკრიახდა. დამარხე, შენი მარიამი, იოსებ, პირქვე დასამარხო, ცრემლით განბანე მიწიანი, იოსებ, პირქვე დასამარხო, უსუპად გქონდეს წამწამები, იოსებ, პირქვე დასამარხო, პატარძალებით გამოაწყვე, იოსებ, პირქვე დასამარხო, კარგი სუდარა შეუკერე, იოსებ, პირქვე დასამარხო, ლამაზი კუბო შეუკარი, იოსებ, პირქვე დასამარხო, გადააყარე გოროხები, იოსებ, პირქვე დასამარხო, ქარხვატი მალე გამოაშრობს, იოსებ, პირქვე დასამარხო, ჭიამატლების გასახარად, იოსებ, პირქვე დასამარხო, დამჭლევებული ყვარებიათ, იოსებ, პირქვე დასამარხო, წლეულს ბოლომდე გამოხრავენ, იოსებ, პირქვე დასამარხო, არ დაურჩება შავი საშო, იოსებ, პირქვე დასამარხო, არცა ძუძუნი შხამიანი, იოსებ, პირქვე დასამარხო, მიწის სამკაულ სამჩვენისად, იოსებ, პირქვე დასამარხო, პირქვე დამარხე მარიამი, იოსებ,
პირქვეთა სამარხო. ზემოსტკომოდა მარიამის იისფერ სახეს და აორთქლებდა ცხედრიდან ბალღამს. იგრძნო ხითხუ რომ ნაცნობის სუნი. მაღლობზე რომ მუხის ხე იდგა დამეხილი ტოტებ დამტყდარი. ის ხე მოჭრა და კუბო აქ დამარხა ცოლი და საფლავის ბორცს დამზირალი დიდხანს ტიროდა. აივსო მიწის შიგნეული ხუროს ცრემლებით თაქანთა მიწადა დამარხა ღმერთმა იოსები. ჩატყდა ფიცარი და შეეზილა იოსების ხორცი მარიამის ხორცს. დაიქმნენ ორივე ერთ ხორცს. უმზერდა მიწის მიწადვე მიქცევას და შეეცოდა ღმერთს თავისი პირმშო. პირმშო ნათლის, ბნელის და არაფრისა და მოავლინა ქოფაკი დამტირებლად და შაშვი გალობლად. ხოლო შაშვის გალობამდე იყო